ტურიზმის სექტორის წარმომადგენელი თემურ დიასამიძე ყოს ეთერში და აჭარაში ზამთრის ტურიზმზე ვისაუბრეთ. თემურ, სამომიჩვენებისა დღიდან ჰეშტეგელი ხარ და მთავარი პირობა თუ იცი? არ ვიცი, მაგრამ რატომ გაგზგონია რომ გავიგებო ახლა. ნებისმიერ დროს მოხვალდა ჩაერთვები დისკუსიაში. დიდი სიამოვნებით, თუმცა რა აჭარის ტელევიზიასთან დიდი ხნის ურთიერთობა მაქვს და დიდი მადლობა ამ ურთიერთობისთვის. კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ ასე უკვე პირდაპირ ეთერში ახალი წელი თქვენს და თქვენ მაყურებელს. გვადლობ რომ დაგვითხენ, მნიშვნელოვანი დრო ჩვენ გავიგეთ ამ ცუდი ფაქტის შესახებ. უსაფრთხოება ტურიზმის ნებისმიერი მიმართულებით არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, როდესაც ჩვენ ვირჩევთ მიმართულებას. დღეს უკვე ვარკვევთ რამდენად უსაფრთხოა ეს ადგილი. კურორტ გოდერძე აი ასეთმა შემთხვევამ და ზოგადად რისკებმა და უსაფრთხოების ნორმების დაუცველობამ ხომ არ შეიძლება შეულახოს გარკვეულწილად იმიჯი ამ კურორტს? ფიქრობ რომ ეს კონკრეტულად ეს შემთხვევა თუ ძალიან დიდი რეზონანსი არ ექნებოდა, იმედი მაქვს რომ ადამიანი რომელიც დაშავდა წარმატებულად გამოჯანმრთელდება უახლოს მომავალში. ფიქრობ ძალიან სერიოზულად არის მოქმედებს, იმიტომ რომ ჯერჯერობით მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ გვაქვს სრულ როგორდერძის უფრო ხელი იყოს ძალიან მასე პოტეგალებში რო თქვა გაპიარებული და ძალიან ესე ფართოდ ცნობილი კურორტი, ეს გოდერძი ამას ჯერჯერობით ვერ მივახციეთ და ჯერ ეს საჭიროება არც არის, იმიტომ რომ რეალურად ეს ჯერ კიდევ პატარა, ანუ სარდი კურორტია, ძალიან დიდი მომავლის მქონე, ბევრი რამ არის გასაკეთებელი. თუმცა თავიდანვე თუ არ ვიზრუნეთ იმაზე, რაც აუცილებელია კურორტისთვის, ძალიან ისე ცუდ შედეგამდე შეგვიძლია მივიდეთ. ის რომ სამედიცინო პუნქტი არის ძალიან ვიწრო ოთახში განთავსებული, შესაძლოა ადგილობრივი ტურისტისთვის ტურისტი არ იყოს ამდენად პრეტენზიული, მაგრამ უცხოელ ტურისტზე თუ გავთვლით ჩვენ ამ კურორტს, მე ვფიქრობ რომ ეს გათვლა არსებობს. ამ შემთხვევაში ის რომ სკი პატრული რეალურად არსებობს, იქ პატრულირებს, მაგრამ ადამიანი ფხიზელ მდგომარეობაშია თუ არა, რა დონეზე იცის მას რეალია? ერთ-ერთმა თქვა კიდევაც ინტერვიუერმა, რომ მე ერთხელ ჩამოსრიალდი, მასწავლა ინსტრუქტორმა, მაგრამ მეორედ უკვე დამოუკიდებლად, რაც იყო პოტენციური საფრთხე რეალურად. არის თუ არა ეს კურორტის იმიჯის სერვისის ნაწილი თქვენი აზრით? ანუ როგორ ხდება მსოფლიო გამოცდილება, როგორია? ძალიან კარგია, რომ მომხმარებელი უკვე ტურისტი ხვდება იმ საფრთხეებს და იმ მინუსებს, რაც რეალურად კურორტს აქვს. მოდი ვილაპარაკოთ ახლა ობივატელის ენაზე, რა ხდება კურორტზე. კურორტი არის პატარა. ერთდროულად შეუძლია 100-ზე რაღაც 21 ადამიანი, 150 ადამიანი მიიღოს ერთდროულად და ასეთი სავსე არის მხოლოდ რამდენიმე დღე, ალბათ ისიც ახალი წლის დღეებში. დანარჩენ დღეები არის ცოტა დამსვენებელი ყავთ. ამიტომ თვითონ იქ ადამიანები, ვინც მენეჯმენტში არიან, ადამიანები, ვინც მომსახურე პერსონალზე, მომსახურე პოზიციებზე, ანუ სერვისის სფეროში მუშაობენ, ცდილობენ რომ აი ამ პირობებში ადამიანი რომ დამსვენებელი მოვიდა, როგორ დაუშალოთ. ანუ ის დამსვენებელი ხდება მათთვის ფაქტიურად მენეჯერი და დირექტორი. ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი. მე ვთქვით ახლა ობივატელის ენაზე, იქ ჩემი აზრით ფსიქოლოგიიდან გამომდინარე ქართველი ადამიანების, აი რა ხდება იქ? ალბათ ეს სიტუაცია. თუმცა ეს არის აბსოლუტურად დაუშვებელი. ასეთი რამ არა მარტო სამთო კურორტებზე, უბრალოდ ახლა სამთო კურორტებზე ვსაუბრობ. ასეთი რამ საზღვაო კურორტებზე ხდება ჩვენთან. ჩვენ გვახსოვს შემთხვევები, როდესაც სკუტერები დაჯახებია ადამიანები და ნუ ზოგიერთი შემთხვევა ძალიან ისე ტრაგიკულად დამთავრებული. თუმცა არც მყისიარი რეაგირება გვინახავს. ამიტომ საერთოდ სამედიცინო პუნქტზე მაპატიებდნენ როგორც. სამედიცინო პუნქტი საერთოდ რო არის იქ, უკვე დიდი მიღწევა იმ კურორტის მენეჯმენტის. თუმცა ეს რო საკმარისი არ არის, უკვე დავინახეთ. და შეიძლება ძალიან ცუდ შედეგამდე მივიდეთ თუ სასწრაფოდ არ გამოსწორდა. ჯანდაცვის სამინისტროს ფრაზა ის რომ ეს მას არ ეხება, არის აბსოლუტურად მიუღებელი ფრაზა. რამდენად ათავისუფლებს ზოგადად პასუხისმგებლობისგან მას? საბედნიეროდ ეს შემთხვევა დასრულდა კარგი შედეგით, თუმცა ნუ ადამიანის ესეთი მძიმე ტრავმა, აი ეს კადრებია, რომელიც მოხალისე დამსვენებელმა მოგვაწოდა იქედან, აი შედის კოტეჯში დასასვენებელ სასტუმროში. კურორტ ძალიან ბევრი რამ წერდება რა. ის პატრულის ის არის ოთახი. და ჯერჯერობით არ არის მოწყობილი. რა შეიძლება სერვისი? ჩვენ ჩავწერეთ გოდერძიდან დაბრუნებული დამსვენებლები. ისინი ბუნებრივი აღნიშნავენ, რომ იქ არის საუკეთესო ბუნება. იქ არის საუკეთესო თოვლი, არაჩვეულებრივი ხედები, თუმცა რა თქმა უნდა, ეს კომფორტული დასვენებისთვის არ არის საკმარისი. ნახოთ რას ამბობენ ისინი ძირითადად და შემდეგ გავაანალიზოთ ჩვენ.
ეს ხის სახლები, კოტეჯები არის ძალიან თბილ მყუდრო გარემოს ქმნის. Და ერთადერთი რაც იყო, ანუ სამზარეულო იყო, ცოტა მოუწესრიგებელი შეიძლება ითქვას ესე, იმიტომ რომ ანუ კერძები იყო მხოლოდ და მხოლოდ კუთხი, ანუ აჭარის კერძე, აჭარული კერძები იყო, ანუ და უმეტესად სტუმრები ვინც შედიოდა ამ უკმაყოფილებას გამო თქონდა რომ უფრო მეტი მრავალფეროვნება იყოს, იყოს ძვირი, გადავიხდეთ, თქონ იყოს კერძების მრავალფეროვნება. ეს იყო ერთადერთი პრეტენზია. გავსი ხარისხის თოვლი ჯერ არ მინახია საქართველოს მასშტაბით, ევროპაში ნანახი მაქვს და ასევე აღსანიშნავია ტრასები, რომელიც იყო საკმაოდ მოწესრიგებული და კარგად გამართული. აღსანიშნავია ასევე მომსახურე პერსონალის კეთილგანწყობა. პოტენციალი არის უდიდესი, თუმცა თუ არ გვექნება ესეთი რამ, რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი გზა, ამ კურორტის მომავალს ვერანაირად ვერ ხედავ. დღესაც კი შესაძლებელი არის მინიმალური დანახარჯით, იგივე ყოველ დღე თუ არა, ყოველ მეორე დღეს ჩამოიაროს ტექნიკამ და გაწმინდოს არა მარტო ერთი მიმართულებით, არამედ ორი მიმართულებით, რაც ძალიან ბევრ რაღაცაში ხელს შეუწყობს. ჩვენ გზაზე აუცილებლად ვისაუბრეთ, მაგრამ აი აქ სერვისის რაღაცა კომპონენტები იყო გამოყოფილი. როგორ უნდა მოვიდეს ეს კურორტი გარემო პირობებთან შესაბამისობაში სერვისის კუთხით? ანუ რა აკლია რეალურად ამჟამად კონტექსტში? მოდი მე მცირე ჰეშტეგს მეც გავაკეთებ და ისტორიას მოყვები, როგორ იგეგმებოდა ეს კურორტი. ეს კურორტი არ არის რაღაც ადამიანისთვის დაგეგმილი, ეს უდიდესი გეგმები იყო და არის კიდევაც ეს გეგმები და ეს უნდა განხორციელდეს სამწუხაროდ რაღაც ბოლო წლების განმავლობაში იმ ტემპებით არკეთდება, როგორც ეს აუცილებელია. აქ უდიდესი ინვესტიციები არის მოსაზრებით. ატობით მილიონ ლარზე რომელიც დაიხარჯა. უკვე დაიხარჯა და ეს თუ არ დაეხმარა სასტუმრო ბიზნესი, ანუ სასტუმრო ბიზნესში განხორციელებული ინვესტიციები, მაგ ფაქტად ჩათვალეთ რომ ეს ფული ტოლა დავხარჯეთ, იმიტომ რომ ის საბაგირო გზებსაც რაღაცა ცვეთა აქვს და ელემენტარულად რაღაც პერიოდის შემდეგ შეიძლება ამორტიზაცია გაევა. და ჩვენ რაღაცა ფინანსური ვალდებულებაც გვაქვთ. ეს აუცილებლად ეს კურორტი უნდა განვითარდეს ის და მივიდეს იმ დონემდე რომ როგორც იყო ეს დაგიგმილი და ამ სასტუმროებს იქ ახლა წარმოიდგინეთ, იქ არის ერთი სასტუმრო, იქ არის ერთი სასტუმრო, არის რამდენიმე კოტეჯი და ადამიანები მუშაობენ წელიწადში რამდენიმე დღე. რეალურად ჩვენ არა სამ თქვა რომ ძალიან დიდი სეზონია, რეალურად არ არის ეს ახლა ძალიან დიდი სეზონი. ამიტომ მათ პრაქტიკა აკლიათ, ელემენტარულად ცოდნა აკლიათ, ანუ ადამიანები რომლებიც პროფესიონალები არიან მათ დარგში, სერვისის სფერო იქნება ეს თუ სასტუმრო მენეჯმენტი, არ მიდიან იქ. თუმცა ვინ უნდა უზრუნველყოს ეს? ეს უზრუნველყოს უნდა თავრობა უნდა გახდეს თავი სტიმულის მიცემი, ეს მე არ მაბო მხოლოდ ტურიზმის დეპარტამენტზე, ტურიზმის დეპარტამენტი შეუძლია ამის გაპირება და შეიძლება აკეთებენ არაფრისგან ქნიან ფაქტურად რაღაც პროდუქტს, ხო? აი ეს უნდა გააკეთოს ეკონომიკის სამინისტრომ უპირველეს ყოვლისა. და ეკონომიკის სამინისტრო როგორც ლოკომოტივი უნდა გახდეს ამის განავითარებელი. დანარჩენი რაც მას დაჭირდება, იქ ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებული იქნება, მუნიციპალიტეტის იქნება გასაკეთებელი იქნება რამ, გარემოს დაცვის გასაკეთებელი, ჯანდაცვის სამინისტროს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი უნდა გაკეთდეს, ხო, მაგრამ სტიმული მთავარი უნდა მიცეს მთავრობა. მეორე ნაწილი აი როცა მეორე ნაწილი არის უკვე ბიზნესის საკეთებელი. ეს არის ჩემი აზრით გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი, მაგრამ თავრობამ უნდა მიცეს ეს სტიმული, უნდა აჩვენოს ადამიანებს რომ ეს არის მნიშვნელოვანი, რომ თავრობა ეხმარება მათ რომ აქ განვითარდეს ეს კურორტი და თავრობა ელემენტარად აძლევს შანსს რომ სერიოზული ბიზნესის მფლობელები გახდნენ ერთ-ერთ ყველაზე კარგ კურორტზე, რაც შეიძლება მაშინ როდესაც ამ კურორტს აქვს უდიდესი პოტენციალი და შეიძლება რეალურად აქციო ყველაზე ხანგრძლივ კურორტად. აი ეს მიზეზები ალბათ ჩანს ცოტათი უადგილო იმისათვის რომ ფერხდება პროცესი. მე მაგალითად ვიყავი შარშან და მახსოვს რომ იქ სადაც ვისვენებდი ამ ოთახში არისო საკიდი მარტივად ქურთუკები მეყარა იატაკზე. ეს არის ძალიან დიდი დისკომფორტი დამსვენების ან დეტალია, მაგრამ ვფიქრობ მაშინ როდესაც შენი ხვი თანხას გადიხარ ამ ხელა გზას და გინდა მიიღო ჰაერზე დამატებით მეტი კიდევ რაღაცა, ეს დეტალები უნდა იყოს აუცილებლად მოგვარებული. ჩვენ აქ საუბრობდით ბიზნესის კომპონენტზე. თუ არ ცდები რაღაცა სასტუმროს მშენებლობა იწება მან, ჩაიყარა საფუძველი ქონდა მთავრობას და დაანონსებული ეს. ანუ სასტუმროს გარდა იგივე კაფეები, ჯიხურები, მე მახსოვს რომ ერთ დღეს გავიღვიძე და იყო დიდი სამზადისი, მოკლედ მოულოდნელი სამზადისი იყო იქ მთავარ მოედანზე და როგორც გავიგე იმ დღეს მოდიოდა თავ
მთავრობის წარმომადგენლები. როგორც კი მთავრობა წავიდა მეორე დღეს, ყავაც კი ვერ დავლიე და რომ ვიკითხე იქნებით, ხვალ არ ვიცით მივიღე ასეთი პასუხი. მე თქვენ როგორ ფიქრობთ, არის თუ არა ეს დამაზიანება? მთავრობა სამი თვე იყოს გოდერძე. თუ რატომაც არა. გასვლითი არის თუ არა ეს დამაზიანებელი რეალურად არასტაბილურობა. კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არის. აი, რა ხდება ხოლმე, როდესაც იქ არის. ეს არის უდიდეს პოტენციის და საერთოდ მომავლის კონე კურორტი, რომელიც აუცილებლად უნდა გამიტარდეს, მაგრამ თუ დროზე არ გაკეთდა, მაშინ დაუკარგავთ. რამდენიმე წლის წინ მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციამ გამოაქვეყნა კვლევა, სადაც არის ნაჩვენები, რომ სამთო სათხილამურო კურორტებზე მოთხოვნა ყოველწლიურად 2-ციფრიანი 12-დან 14%-ამდე იზრდება. მაგრამ კურორტების რაოდენობაც იზრდება და ამ კურორტებზე ადგილების რაოდენობაც და ისეთი ქვეყნები ლაპარაკობთ, როგორც სვანეთში გაიხსნა, სვანეთში აეროპორტი აქვს ერთი. სვანეთში კი არა, ლაპარაკობთ ისეთ ქვეყნებზე, რომლებიც ამაში უკვე რამდენი წელი არიან. მეზობელს აქვს მაგალითად ერზონში საუკეთესო კურორტი. რაღაც მომენტში მიწოდება უფრო მეტი იქნება, ვიდრე მოთხოვნა და მასეთ კონკურენციის პირობებში ჩვენი კურორტები დაიკარგება. და მაგარ რაღაცები ძალიან მაგარი რამეები კეთდება გუდაოში, ძალიან. წელს ბაკურიანი და უკვე შარშან ბაკურიანიც მაგ კარგ ფორმაში იყო. ნესტი არის ადგილი, რომელსაც უდიდესი და ევროპის შეიძლება რაღაც 5-ეულში შევიდეს მისი ბუნებრივი პირობები. გოდერძი არის მთელი წელი რომ უნდა იმუშაოს ისეთი კურორტი და ამაში სასტრაფოდ არის გასაკეთებელი ის ინვესტიციები, რომელიც მთავრობამ და გააკეთოს, ანუ ინფრასტრუქტურული და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა კერძო ბიზნესი. აი, რა ხდება მაგალითად მაშინ, როდესაც არ არის იქ ხონისტები. გადაიღო მოხალისე დამსვენებმა და გამოგვიგზავნა ეს ვიდეო. ჩვენ ნახეთ იქ ჟრიამული, აი რა ხდება მაშინ, როდესაც არის პყრობს თქვა ხელისუფლების ყურადღებას კურორტი. მე ვფიქრობ, რომ თვალშისაც. აი, შეიძლება კადრებში ჩანს თუ რა მომავალი შეიძლება ქონდეს კურორტზე. ჩვენი ყურადღების გამო. აი, ეს წიწოვანი ტყეები, რაც თურმე იშვიათობა ყოფილა ასეთი კურორტებისთვის. ჩვენ გვაქვს ეს უნიკალური შესაძლებლობა. და რამდენიმე უკვე გაკეთებული, აი, საბაგირო ზარმაცი ვოთ ელემენტარო და ლიფტი. თუმცა აი, სხვათა შორის რომ ავედით იქ, აი სადაც მეორე საბაგიროთი აგწელებ, მე რატომღაც მინდოდა რომ წყალი მაინც დამელია, მაგრამ ამის შესაძლებლობა ელემენტარული რაღაცებია, რაც არ არის გათვლილი, იმიტომ რომ ნუ ჯერ არ არის ეს ინდონეზიური მიყვანილი, ეს არის ფაქტურად დასაწყისი. შეიძლებოდა თუ არა გახსნიდან დღემდე ინტენსიური მუშაობით მიგვეღო უკეთესი შედეგი უკვე წლევანდელი სეზონისთვის. თქვენი ეს ძალიან სტრატეგიული მიღმა რო იყო დადებული, ამაზე მუშაობდნენ ჰოკის წარმომადგენლები, ესეთი კომპანია იყო, მაგ ჩართული იყო სოფლიოს წამყვანი სპეციალისტები ესენი. ანადელებიც იყვნენ, შვეიცარიიდან იყო წარმოადგენილი, ესპანელი იყო. მათი სტრატეგიული გეგმით იმ ინტენსიურობით რო განხორციელებულიყო ინვესტიციები, ჩვენ 2018-ში უკვე თითქმის დასრულებული სახით გვექნებოდა და წელს ვისარგებლებით უკვე ძალიან მაგარი კურორტით. იმიტომ რომ იქ 5-ვარსკვლავიანი, 4-ვარსკვლავიანი სასტუმროების ტიპის უკვე ინვესტორებთანაც მოლაპარაკება მიმდინარეობდა. ანუ ბევრი რამე იყო დაგეგმილი სამწუხაროდ დაჭერდა, იმედი მაქვს რომ კი, წელს გააკეთა პრეზენტაცია გრძელვადიანი განვითარების გეგმის, თავისი ლანდშაფტური დაგეგმარებით და ასე შემდეგ. ეს უკვე ეს ცალკე გადაცემის თემა ალბათ. უნდა შევეხოთ აუცილებლად გზას. და ერთი ასეთი საინტერესო ამბავი. დილისტალღის გუნდი წავიდა წელს საახალწლო გადაცემის ჩასაწერად და მე მგონი თელმა ქალაქმა გაიღო ეს ამბავი. წავიდნენ გამთენიისას. დათო ჯაყელიძის კადრები შეგვიძლია ნახოთ ჩვენ ახლა მონიტორზე. წავიდნენ გამთენიისას და აღწიეს შუა ღამისას 14 საათის განმავლობაში რეალურად ისინი იყვნენ გზაზე. აი, აქ კიდე ეს ალბათ სადღაც დასაწყისია და იმ ხელა თოვლი არ არის. მართალია ადგილობრივმა ხელისუფლებამ და აი დახმარებას გაუწია მოსახლეობას და ის ეხმარება ყოველთვის. თან პრობლემა შექმნა საპირისპირო მიმართულებით მომავალმა ტრანსპორტმა, რეალურად გვერდის ასავლელი გზაც არისო და ისინი ძლივს ავიდნენ. აი, უცხოელი ტურისტი შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად საფრთხეც არსებობს, რომ მათ ისინი ყვებოდნენ, რომ როცა დაბნელდა ჩვენ სერიოზულად შეგვეშინ და იმიტომ რომ არსაით გზა უკვე რეალურად არ ჩანდა. და მანქანები შემდეგ დაიფარა, თოვლით დატოვეს და იმათ როგორღაც ააღწიეს. ანუ როგორ ფიქრობ, აი რამდენად ვუყუროთ ამ ვიდეოს ბოლომდე და შემდეგ ეს ვიდეო თვითონ თვითონ მაქვს განცდილი ესეთი სიმართლე გითხრათ, მარტო ზამთარში არა, ზაფხულშიც არ არის ფოთაშორის სასიამოვნო. კი, ნამდვილად მე ვიყავი იქეთ ხარეს და უფრო მე მგონი უფრო მეტი სამხრეთულში მაინც ვერ ხედავ რეალურად რა უბსკულებში დაიწყარ. წელს დაიწყება ხულოზარზმის მონაკვეთის რეაბილიტაცია, ანუ რეალურად ადიგენის მხრიდან გოდერძამდე მოსასვლელი გზის რეაბილიტაცია დაიწყებაო. აი ეს მონაკვეთი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში, მე მგონი გადაიწევს ალბათ მომდევნო წლისთვის. ეს არის პრემიერის რაღაცა 4-ფუტიანი გეგმის ნაწილი, მაგრამ აი რეალურად რა
რამდენად შესაძლებელია, რამდენად რეალურია ჩვენ მოვიზიდოთ უცხოელი ტურისტები ამ გზის პირობებში? ამ გზის პირობებში ვერავის ვერ მოვიზიდოთ. ეს არის წარმოუდგენელი. სათავსადგლამო კურორტი არის ძალიან ძვირადღირებული დასვენების სახეობა. არ არის ეს პლაჟი, რომ მხოლოდ რაღაც შორტებით და რაღაც მაისურით წამოხვიდე და რაღაც ყავადალი რაღაც სადღაც კაფეში და ზღვაზე იბანაო და შენი დასვენება ამით ამოიწე. ძვირადღირებული სიამოვნება. უნდა ვაღიაროთ, რომ ამ ძვირადღირებულ სიამოვნებაში ადამიანები როცა ფულს იხდიან, ისინი მომთხოვნები არიან. და ესეთი პირობებით, რომელიც ჩვენ ახლა გვაქვს, სამწუხაროდ ვერავის ვერ მოვიზიდავთ, ეს არის წარმოუდგენელი პირიქით. ახლა და შეიძლება რომ ბევრი არ ჩამოვიდეს, რომ მე ცუდი ხმა არ გავواردეს კურორტს. ეს უფრო სასურველია ჩვენთვის. მოვიტყუეთ ეს ტურისტები და უშვეთ და ნახეს. მეორე წელს არ ჩამოვარაო. მეორე წელს არ ჩამოვა, მაგრამ აი პრომოუშენსაც რომ შევეხოთ. შევედი ერთ-ერთ საერთაშორისო საძიებო პორტალზე სასტუმროების ქსელის და ჩავწერე გოდერძი ლათინური ასოებით და ამ მიგდო დანის პარალელში ერთ-ერთი საოჯახო ტიპის სასტუმრო. ფოტოები არც ისე სახარბიელო, ანუ ისიც იმიტომ რომ ალბათ იმას ვიღაც ნახესავ იყავს, ვინც ინგლისური იცის და დაარეგისტრირებს. აი როგორ უნდა გაიგოს მაგალითად რომ არ წავიდეთ დასავლეთში, ისე უკიდურეს დასავლეთში და როგორ უნდა გაიგოს პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნებმა მაგალითად პოლონეთში. ერთადერთი ადამიანი ვინც მაგაზე კარგად მუშაობს და ახლა ჩაერთო კიდე ეს სამთავრობო კურორტების განვითარების კომპანია, ახლა დაიწყეს უკვე მაგათაც მუშაობა და კარგად მუშაობენ. მანამდე იყო მხოლოდ ტურიზმის დეპარტამენტი და აჯერს ტურიზმის სააგენტო. მათი რაც შეეძლოთ მათი რესურსებით, ანუ რაც რაც თუ დამეჭდილი მასალა აქვს, ანუ რაცაც საიტით აკეთებენ, აი ეს ძალიან ეს არის ზღვაში წვეთი. იმიტომ რომ ნუ რამდენს უნდა გაწვდნენ. და კიდე ერთხელ ვიმეორებ, რასაც ვისაც არ უნდა გაწვდე და მოიწვიო, პირიქით უნდა გირჩევნოს რომ 1-2 წელი 3 სანამ რეალურად დიდი და კარგი სასტუმრო არ იქნება, სანამ გზა არ იქნება ძალიან კარგ მდგომარეობაში, სანამ